მამუკა ხაზარაძეა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით სოფო. პრინციპში თქვენი განცხადება მოულოდნელი არ იყო, თქვენ საფუძველშივე ამბობდით, რომ დამოუკიდებელი ამბიციები გაქვთ ამ არჩევნებზე. არსად არავისთან არ თანამშრომლობთ, რა არის საბოლოო გადაწყვეტილება? სოფო, დაგეთანხმებით ჩვენი შექმნის ერთ-ერთი და არა ერთადერთი მიზეზი იყო, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში ორპოლუსიანი მდგომარეობა დაგვემთავრებინა და შეგვექმნა ისეთი რეალობა, სადაც ალტერნატივა გაჩნდებოდა, სწორედ ასეთ ალტერნატივად მოვიაზრებთ ჩვენ თავს, რომელიც ძალიან სწრაფად იკრებს თავის ძალებს მიუხედავად იმ ორთვიანი ჩაკეტილობისა, რომელიც ყველამ ერთად გავიარეთ და შესაბამისად პირველი დღიდანვე ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა და ამ გზას ჩვენ ესე ვთქვათ ვაგრძელებთ ყოველგვარი გადახოვების გარეშე. შესაბამისად კონსულტაციას წინ არაფერი არ უდგას, თქვენ იცით რომ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში იმ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო, რაც საკონსტიტუციო ცვლილებები ქვია, ჩვენ ვიჯექით იმ მაგიდაზე, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პარტიებთან ჩვენ არანაირი იდეოლოგიური თანხვედრა ან უამრავი სხვა რამ არ გვაკავშირებდა, მაგრამ თვლიდით და ვთვლით ეხლაც, რომ ეს იყო უპრეცედენტო რამ, რადგანაც საკითხი ეხებოდა სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხს, რასაც ქვია საკონსტიტუციო ესე თქვა ცვლილებები. კი ბატონო, ანუ მიაღწიეთ საკონსტიტუციო ცვლილების იმ რესურსს, რა რესურსით შესაძლებელი იყო ამ ეტაპზე ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის 30 მაჟორიტარი. ჯერ გზაშია ეს ცვლილება, მაგრამ დიდი ალბათობით დამტკიცდება. ასეთი მოლოდინი გააქვს. იმედია, იმიტომ რომ მიუხედავად ამ წინააღმდეგობებისა, რომელიც არის გამოკვეთილი, ოცნებას გააჩნია სრული რესურსი, რომ ეს ცვლილებები გაიტანოს თავიანთი ხმების რაოდენობით და იმ რესურსი კი სურვილი თუ აქვს თქვენი აზრით? თუ სურვილი არ ექნება და ეს იქნება კიდევ ერთი ხრიკი, რომ მოატყუონ საზოგადოება, ძალიან უფრო მძიმედ დაუბრუნდება ოცნებას, ეს მე მგონია, რომ ბოლო წერტილი იქნება, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ყველა ფიალას აქვს თავისი ზღვარი და მე მგონი ეს ზღვარი გადაივსება საკმაოდ სერიოზულად. თქვენ 30 მაჟორიტარი გაქვთ, ანუ სია მომზადებული ახლა ბატონო მამუკა. კი, ჩვენ მუშაობთ 30-ვეზე, დიახ, მუშაობთ 30-ვეზე, როცა ჩვენ საუბრობთ, რომ კონსტიტუციას ვატარებთ, არ გამოურიცხავთ ისევ და ისევ საერთო ოპოზიციური მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ რაღაცა საკითხებში და რაღაცა ოლქებში ჩვენ უბრალოდ რაღაცაზე შევთანხმდეთ, მაგრამ ეს არ იქნება შეთანხმება რაღაცა იყო. თქვენი კანდიდატის მოხსნის მაგალითად შეიძლება რამდენიმე არ გამოურიცხავთ, რომ არ დავაყენოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ პატივი ვიცეთ ამ გაერთიანებას, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის, რომ მთავარი ამოცანა აქ არის ოცნების ჩამოშორება ხელისუფლებიდან, ეს არის უპირველესი ამოცანა და ამას მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკობ. იმიტომ რომ თუ ჩვენ ქვეყანას განვითარება ჭირდება ამ მთავრობის პირობებში ეს შეუძლებელია და ეს ბოლო 8 წელიწადმა დაგვანახა ყველა პარამეტრით აბსოლუტურად. ამიტომ ამოცანა ნომერი 1 რომ ეს ხელისუფლება უნდა ჩამოშორდეს, ეს მთავრობა უნდა ჩამოშორდეს ხელისუფლებას, ამაში ყველა ერთნი ვართ. უბრალოდ როცა ვსაუბრობ რომ შეიძლება რაღაც ოლქებში ჩვენ გქონდეს მოლაპარაკება, ჩვენთვის პირველ რიგში მისაღები უნდა იყოს ის კანდიდატი ვისი პარტიიდანაც არ უნდა იქნას ის წარმოუდგენელი. მისაღები უნდა იყოს სახელი და გვარი, ბატონო მამუკა. სახელი და გვარიც, დიახ, იმიტომ რომ ჩვენ ესე ბრმად ვერ დავეთანხმებით უბრალოდ პარტიამ რომ წარმოადგინოს კანდიდატი და ის ადამიანი ჩვენთვის მიუღებელი იყოს. რაც შეეხება ბიულეტენს, როცა მივა ამორჩეველი და მას დახვდება ბიულეტენი მაჟორიტარების ნაწილში, თბილისში ლელო ყველგან დახვდებათ? კი, ლელო დახვდებათ ყველგან. თბილისის უბნებში თანამშრომლობას გამორიცხავთ. მე მინდა რომ დავაფიქსიროთ ჩვენ დღეს პოზიცია გვაქვს რომ წამოვაყენებთ 30 კანდიდატს და ის გამონაკლისები სად იქნება თბილისი იქნება თუ ოლქი იქნება ჯერ ამაზე ჩამოყალიბებული არა ვარ ჩვენ შევხედავთ როგორ ჩამოყალიბდება სხვა ოპოზიციური ძალები და კიდევ ვიმეორებ ამას გავაკეთებთ მხოლოდ იმის გამო რომ ძალიან დიდი დესტრუქცია არ შევიტანოთ, ვიღაცამ არ დაგვაბრალოს, რომ ესე თქვათ, დაბრალებადაც არ არის, უბრალოდ არ გვინდა რომ არა პარტნიორული გამოუჩნდეთ თლიანად ოპოზიციური სპექტრის მიმართ. ამიტომ ვერც რაოდენობას გეტყვით, ვერც კონკრეტულად გეტყვით, რომელი ოლქი იქნება, მაგრამ ჩვენ ამ ნაბიჯისთვის მზათა ვართ. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვემზადებით 30 კანდიდატის წარსადგენად და შევხედავთ. როდის გეკნებათ ესეა, ბატონო მამუკა, როგორც ხვდები, იმაზე ადრე, ვიდრე ოპოზიცია, რომელიც ლეიბორისტების ოფისში იკრიბება ახლა, მათ ესეა იქნებათ? მე ხო ვაკვირდები ამ პროცესებს და იქაც ჯერ არ არის გამოკვეთილი მდგომარეობა, ძალიან საინტერესოდ მიდის. მე მგონი ძალიან ბევრი რამე დაიწერიტება, გაიცრება და გამოიკვეთება თუ ვინ როგორ აპირებს წარდგენას. ეს ძალკე ნაციონალური მოძრაობა იქნება, რაღაც გაერთიანება იქნება სხვა სახელით თუ ასე შემდეგ. ამას ჩვენ დავაკვირდები და იმისთან მიხედვით ვიმოქმედებით. ჩვენ საკმარისი დრო გვაქვს.
ჩვენ ახლა დაკავებული ვართ შიდა პარტიული მშენებლობით, უახლოეს ერთ თვეში უნდა გავხსნათ 20 რეგიონალური დამატებითი 20 რეგიონალური ორგანიზაცია, ჯამში გვექნება 40, სექტემბრისთვის უნდა გქონდეს 70, ანუ ამ ტემპით მივდივართ, გავდივართ მოსახლეობასთან, უნდა მოვიაროთ მთელი საქართველო, უნდა ვიაროთ სოფელ-სოფელ და ყველას ავუხსნათ, რომ მათი თითეული სიტყვა არის ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის გადამწყვეტი. თქვენ თქვით, რომ მიზანი არის ივანიშვილის ხელისუფლების დამარცხება ამ არჩევნებზე, ბატონო მამუკა. თქვენ არ მონაწილეობთ იმ საერთო მაჟორიტარულ სიაში, მაგრამ როგორ გონიათ ის ადამიანები, ვინც ახლა თანხმდებიან ამაზე, იქნება ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველოს ლეიბორისტები, ნინო ბურჯანაძე, ასე შემდგომ, მათ უნდა ქონდეთ თუ არა საერთო მაჟორიტარული სია, სტრატეგიას რა უფრო დაეხმარება თქვენი აზრით? საერთოდ მე მომხრე ვარ კონკურენტუნარიანი ჯანსაღ გარემოში მონაწილეობის, ესე გავატარე მთელი ჩემი ცხოვრება, არასდროს არავის ლანგარზე არაფერი არ მოურთმევია, არც სახელმწიფოს და არც სხვა ეგრეთ წოდებულ კონკურენტებს, როცა ვიყავი ბიზნესში. შესაბამისად, მე ვარ მოწოდებული და ჩემი გუნდი იმისათვის, რომ კონკურენტულ გარემოში განსხვავება დავანახოთ ჩვენი ხედვების ყველა იმ ხედვებისაგან, რომელიც აქამდე აქვთ ნანახი, მათ შორის თქვენს, მეც და თითოეულ ჩვენ ამომრჩეველს, მე მინდა რომ მკვეთრად დაინახონ ფერი, დაინახონ ამ ფერის უკან კონკრეტული ადამიანები, გეგმა, პროგრამა, იმიტომ რომ აი ეს აღრევა, როცა ძველი, ახალი სახეები მხოლოდ იმის გამო, რომ ყველა ერთის წინააღმდეგ, ჩემთვის არ არის მისაღები, პირდაპირ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩემთვის მისაღებია ხვალ რა გაკეთდება, რა პროგრამას უნდა დაუჭირო, მე რომ ამომრჩეველი ვარ და უსმენ ესე თქვათ წინადადებს, მე მაინტერესებს ვის აქვს იმის უნარი რომ შეცვალოს მდგომარეობა, ვის აქვს რეფორმის გატარების თავი, ვის აქვს გამოცდილება, ცოდნა, მსგავსი რაღაცების კეთების და არის თუ არა ეს გუნდი, რომელიც აიღებს ხელისუფლებაზე პასუხისმგებლობას და ესეთ გუნდს ვაყალიბებთ ჩვენ სწორედ ლელოში დღეს. პოლიტიკაში მყოფი მამუკა ხაზარაძე გუნდური მოთამაშისგან განსხვავებით უფრო ფორვარდზე აქცენტის დადებას ემხრობა. არა, მე გუნდური მოთამაშე ვარ, გუნდში გულისხმობ და მოვიაზრებ ჩვენ ლელოს და ჩვენი კარები არის ღია იმ პროფესიონალებისთვის, რომლებიც მუშაობდნენ, ოცნების დროს მუშაობენ, ან წამოვიდნენ ოცნებისგან, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის დროს მუშაობდნენ და პატიოსნად ასრულებდნენ თავის საქმიანობას. მე ვლაპარაკობ აღმასრულებელ ხელისუფლებაში მომუშავე კადრები, პროფესიონალები. ჩვენ დღეს გაერთიანება გვჭირდება, სოფო. დღეს ყველა მიდის ერთმანეთის დაპირისპირებაზე. ესე ვთქვათ, ლანდშაფტი, პოლიტიკური ლანდშაფტი შექმნა სამწუხაროდ ოცნებამ, ყველა ერთმანეთს გადაკიდა, აღარ არიან ავტორიტეტები არა თუ პოლიტიკაში, არამედ მუსიკაში, სპორტში, სულ ყველაზე რაღაცა ხდება. ეს უნდა დამთავრდეს, ჩვენ უნდა დავიწყოთ და ამის ავანგარდში ჩვენ დგევარ და გვაქვს ამის ამბიცია, რომ ქვეყანაში მოხდეს ჯანსაღი ძალების გაერთიანება, იმიტომ რომ ამოცანა და პრობლემა გაცილებით მეტია, ვიდრე ვიღაცა რამოდენიმე ადგილით მეც ადგილს დაიკავებს პარლამენტში ან ვინ იქნება რომელი ამა თუ იმ თანამდებობაზე. ეს იდეა თუ არ შევკარით ჩვენ თუ ერთი დიდი ეროვნული იდეის გარშემო არ გავერთიანდით, მიუხედავად ხედვებისა, მაშინ სულ ესე დაკუცმაცებული იქნება ეს ჩვენი ქვეყანა და წინ ავანგარდი არ შეიქმნება და ამიტომ ამ ავანგარდის ჩამოყალიბებაში ვართ ახლა ჩვენ. იდეები მესმის, მაგრამ პრაქტიკული ნაბიჯების თვალსაზრისით იმ პოლიტიკურ ლანდშაფტში, რაც თქვენ თქვით, რომ მეც ვიცი და თქვენც იცით, რეალობაში, რომელიც ქართულ პოლიტიკას მოსდევს, მამუკა ხაზარაძის ლელოს რა შანსები აქვს, როცა ორპოლუსიანობის წინააღმდეგ იბრძვით, მაგრამ თან ამბობთ, რომ მთელი ეს წლები ორპოლუსიანი იყო ეს პოლიტიკური ლანდშაფტი და ხელისუფლებაც, ოპოზიციაც, ამომრჩეველიც ამ სურათს მიჩვეულია. როგორ უნდა დავამთავროთ, ამომრჩეველი უნდა მიხვდეს, რომ ორპოლუსიანობას შედეგი ამ ქვეყნისთვის არ მოაქვს. და თუ ავიღებთ ამ ორპოლუს წითელს და ლურჯ ფერს, რომელიც ნაციონალური მოძრაობისა და ესე ვთქვათ, ოცნების არის, აი ამ შუაში გაჩნდა უზარმაზარი იმედის მომცემი ყვითელი ფერი, მზის ფერი, რომლის უკან დგას იმედი, ახალი ძალა, ახალი სახეები და ძალიან დიდი ენერგია და მე სხვა პარტიებს არ მინდა ესე ვთქვათ, ჩრდილი მივაყენო, ყველა პარტია სხვა ფერი აქვს, მაგრამ მე მგონია, რომ საბოლოო ჯამში ეს ამ სამ ფერში იქნება არჩევანი გასაკეთებელი. გასაგები, ყვითელი, წითელი ლურჯი, თქვენი წარმოდგენა ასეთია არჩევნებზე, ოცნებისთვის ღიაო, ოცნებიდან წამოსულებისთვის კარი. ეს ჩვენთვის ცნობილ სახეებზეც არის, ასე ვთქვათ, მესიჯი. იგივე ქართული ოცნების ყოფილი წევრები, რომლებიც დამოუკიდებელი დეპუტატები არიან დღეს პარლამენტში, მათ საზოგადოება იცნობს. ლევან კობერიძე მაგალითისთვის. ლევან კობერიძე ძალიან ავტორიტეტული ადამიანია, წესიერი, სულ იცავდა თავის პრინციპებს, მე მგონი საზოგადოება მას იცნობს და ჩვენი კარები მისთვის ღია, ეს მისი გადაწყვეტილებაა, რა თქმა უნდა. აქ განსხვავება კიდევ ვიმეორებ ლევანსა და ჩვენ შორის ხედვებში ნამდვილად არ არის ფუნდამენტალური რაღაცა განსხვავება არ არის. ამიტომ არა მარტო ლევანი არიან ადამიანები. კიდევ ვინ?
აი მაგალითად სიამოვნებით ვითანამშრომლობდი მაგალითად გიორგი ხადაგიძესთან, რომელიც იყო ეროვნული ბანკის, იმიტომ ესეთი პროფესიონალი არ უნდა დაიკარგოს ქვეყანაში. კი, მე კომუნიკაცია მაგ გიორგისთან ეს არ ნიშნავს ჩვენ რაღაც პარტიულ და პოლიტიკურ რაღაცებზე, ჩვენ მქონდა ეკონომიკურ საკითხებზე საუბარი, მე მას ძალიან ყურადღებით უსმენ ხოლმე და საკმაოდ ნიჭიერი ადამიანია. შესაბამისად არის ამ ჩვენ საზოგადოებაში, არა მარტო საქართველოში, ჩვენ ქვეყნის გარეთ, ჩვენ ემიგრაციაში და ძალიან ბევრი ემიგრანტი, რომელიც დაბრუნდა, რომელიც არ დაბრუნდა ჩვენთან კონტაქტშია, ჩვენ ესეთი ადამიანების შეკრა გვინდა, ამას უძახით ჩვენ ტალანტების შეკრებას ლელოს გარშემო, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ჭირდება პროფესიონალური, საკმაოდ სერიოზული გუნდი. გიორგი ხადაგიძე შემთხვევით არ მეუცნაურ, ასე ვთქვათ, მისი სახელი და გვარის თქვენგან ხსენება, იმიტომ რომ მისი პოლიტიკურ გუნდში ყოფნა ბევრ პოლიტიკურ ძალას სურდა. თქვენი შეთავაზება მისი მხრიდან როგორ არის მიღებული? შეიძლება ეს იყოს უახლოეს მომავალში რეალობა? არაფერ მე არ მინდა იმაზე მეტი თქვა, რაც არ ყოფილა და ესეთი პრინციპი გვექნება ჩვენ არჩევნებზე, ჩვენ არაფერს არ დავპირდებით, ჩვენ მოსახლეობას იმაზე მეტი რისი გაკეთებაც არ შეგვიძლია, ეს უნდა დამთავრდეს, ზღაპრების მოყოლა წინასაარჩევნო უნდა დამთავრდეს, ყველა უნდა მიხვდეს, რომ ჯობია მიიღო ის, რასაც გეუბნებიან და აი როგორც ავანტყოფს ეუბნება ექიმი. გახსოვთ საბჭოთა კავშირის დროს სირცხვილი იყო, ან არ იყო წესი, რომ ავანტყოფისთვის ეთქვათ, რომ ის არის ძიმე დაავადებული და როცა ჩვენ გავიგეთ. რაც არ არის წესი დასავლეთში. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დრო დაჭირდა იმის გადახარშვას ჩვენთვის, რომ როგორ ეუბნება ექიმი და შოკი მოვიდა და თურმე უნდა უთხრა რა გჭირს, იმიტომ რომ მე ჯობია ეს ერთდღიანი შოკი და მე მიხვდები რა სად არის გამოსავალი და რა არის კურნალობა. ესე უნდა უთხრა ჩვენ. რა კავშირში ეს გიორგი ხადაგიძესთან? არ გიორგისთან მივალთ, ესე უნდა უთხრათ, სწორედ გიორგისთან და ჩვენ პოლიტიკასთან არის კავშირი, ჩვენ მოსახლეობას უნდა უთხრათ სადა ვართ. ის ზღაპრები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ ხელისუფლებისგან, ეკონომიკურ მიღწევებზე თუ რაღაცა თუ თითქოს კოვიდის შედეგად რაღაცა წარმატებას მივაღწიეთ სამედიცინო ნაწილში კი, მაგრამ 63 ქვეყანაში 73 ადგილზე ვართ. სკოუპის რეიტინგის მიხედვით, გერმანული სააგენტოს მიხედვით. და უამრავი ესეთი რაღაცა, ვარდნა გვაქვს 16% ნახევარი, ვალები გვეზრდება კიდე 7 მილიარდი უნდა აიღონ, ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი არ გაზრდილა ბოლო 8 წლის განმავლობაში დოლარში გადაანგარიშებული, ლარის დევალვაცია მოხდა ყველაზე დრამატულად ჩვენ სამეზობლოში, 70%-ზე მეტი, ეს კოვიდამდე გეუბნებით ამას ყველაფერს. ამიტომ ჯობია უთხრათ სად ვართ და უთხრათ გამოსავალი სად არის. ამიტომ ხა გიორგისო დაუბრუნდეთ. გიორგი არის ის პიროვნება, რომელიც პირდაპირ ამბობს ხოლმე სათქმელს. კი, არა მარტო პირდაპირ, დიდი გამოცდილება აქვს ჩვენ ერთად გავიარეთ ყველამ 2008 წლის კრიზისის შემდგომი პერიოდი და ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი არის კიდევ მეორე კერძო სექტორში, რომელსაც ეს გამოცდილება აქვს და აუცილებლად ესეთ ადამიანებს ჩვენ ესე თქვა დაუძახებთ, იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება სერიოზული რეფორმები. ძალიან საინტერესო რამ თქვით ახლა, მაშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო გიორგი, თქვენ დღევანდელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტზეც გაქვთ საკმაოდ კაფიო მოსაზრებები, რომელიც როგორც ჩანს არ შეცვლილა. სამწუხაროდ წლევანდელი და დღევანდელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არის ყველაზე სუსტი პრეზიდენტი, რომელიც საქართველოს საბანკო სისტემას ყოლია. რატომ? იმიტომ რომ ის საქმე იმიტომ რომ ის არ არის დამოუკიდებელი, არ არის პროფესიონალი და რა ნიშნით დაინიშნა საერთოდ ეროვნული ბანკის პრეზიდენტად, მაგ კიდე საკითხავია, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ის ქმედება, ხო რაღაც საქმით უნდა შევაფასოთ ყველაფერი, მე არანაირ პიროვნული არავისთან არ ესე თქვა შეფასებებში არ მინდა შევიდე. საქმით უნდა შეაფასო, ინფლაცია არ არის ესე თქვა დაჭერილი. დევალვაცია არის 70%-ზე მეტი, ლარის კურსის მეტი რა ევალება ეროვნულ ბანკს და ყველაზე მაღალ ნიშნულზე დოლარს ყიდულობდა ყველაზე მაღალ ნიშნულზე. და აღარ მინდა ხა დეტალებში წავიდე, რომ გასაგები იყოს მოსახლეობისთვის და შედეგები წენა ბატონო მამუკა, თქვენ საქმესთან დაკავშირებით. არა, რაპირა ეს იყო ერთ-ერთი ჭანჭიკი იმ სახელმწიფო მანქანის, რომელიც გვებრძოდა ჩვენ 2 წლის განმავლობაში და ის ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ერთხელაც კი არ გამოუსულა და არ დაუცვია ის პრინციპი და ერთხელაც არ უთქვამს ის სიმართლე, რასაც გვედავებოდნენ, რომ არანაირი ფულის გათეთრება საერთოდ არ მომხდარა ქართულ საბანკო ისტორიაში არ მომხდარა. ერთხელაც კი, ერთხელ არ დაუცავს. ძალიან მინდა რომ ყურადღებით მომისმინოს მოსახლეობა. როცა აბრალებენ საბანკო სისტემას, რაღაცა სახლები და კრედიტების გადაჭარბებულ მიწვევ, ერთხელ არ გამოსულა არ უთქვა, რომ ეს სისტემა შეასრულა და გააკეთა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა, რომელიც არც რეგულაციის ქვეშ იყო და არც არავინ არ აკონტროლებდა მათ საპროცენტო გარეთ. ეს ყველაფერი მე მიაწეფეს ბანკებს, დაუწყეს იმ ინდუსტრიას ბრძოლა და შენ თუ ხარ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და არ გამოდიხარ და არ იცავ 40,000 კვალიფიციურ
ყველაზე მე ვიტყოდი ერთ-ერთ ყველაზე ნიჭიერ გუნდს, რომელიც საბანკო სისტემაში მუშაობს საქართველოში. არიცავ მათ პროფესიონალიზმს, არიცავ მათ შრომას და ყველას ესე თქვათ, ყველას უბრალოდ მოესურვება ამ ინდუსტრიას, სადაც დგას ეკონომიკა. ეკონომიკა და შენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოდიხარ ერთ სიტყვას არ ასრულებ ამის დასაცავად. აღარ ლაპარაკობ ჩემი და ბადრის თემაზე. გვევაჭრებოდა ეხლა ყველაფერს დრო მოვადა გვევაჭრებოდა გადადექით და მაშინ მოგცემთ იმას საბუთს რომ არანაირი ფულის გათრება არ იქნება ხა ესეთ ადამიანთან რა უნდა ილაპარაკო წარმომიდგენიათ ხო ამიტომ აღარ მინდა ამაზე საუბარი დაუბრუნდეთ გიორგი კატაგიძის მსგავს ადამიანებზე კიდევ ვის თანაწარმოებთ მაგრამ ამ გამოლაპარაკებას არა გიორგისა ჩვენ მოლაპარაკებას არ ვაწარობ მე არ მინდა ეხლა რაღაცა ჩვენ გიორგის ვეკითხებით ეკონომიკურ საკითხებზე რაღაც აზრებზე არა არანაირ რჩეველი უბრალოდ ჩვენ გავცვალეთ პრეზენტაციები მოვისმინეთ მისი აზრი ჩვენ მე მაინტერესებს ნიჭიერ ადამიანთან ურთიერთობა მარტივი ვისაც ჩვენ ვიცნობთ არა მეტი არავინ არ არის კიდევ ვიმეორებ თუ პოლიტიკურ ნაწილში მეკითხებით არც ლევანთან და არც გიორგისთან ჯერ ჩვენ არანაირი კონკრეტიკა არ ქონია უბრალოდ ვისურვებდი რომ ძალიან გაგვიხარდება თუ ისინი იქნებიან ჩვენ მაგრამ როცა ლელოს ლიდერი ამბობს რომ ისურვებდა ეს უკვე ნახევარ გავლილ გზას ნიშნავს პოლიტიკაში ასეა ყოველ შემთხვევაში მათი თანხმობა არ გექნებათ მესმის გიორგი მარგველაშვილი გიორგისთან ქონდა ჩვენ რამოდენიმე შეხვედრა, ჩვენ ვიქნებით ძალიან ბედნიერები თუ გიორგი შემოუერთდება ამ ჩვენ მოძრაობას, რა ფორმით ეს მეორე საკითხია, ჩვენი ხედვები ემთხვევა ერთმანეთს რომ საქართველო და ჩვენი ქვეყანა არის მართლა განსაცდელის ჟამსარის, ოქტომბრის არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ყველა ის ადამიანი, ვინც პატიოსნად ემსახურებოდა ამ ქვეყანას. არა აქვს მნიშვნელობა პრეზიდენტი იყო თუ ესე თქვათ მინისტრი თუ მინისტრის მოადგილე თუ არ ვიცი. უბრალოდ კონსულტანტი ან NGO-ში ესე თქვათ მომუშავე პროფესიონალი. ჩვენი კარები არის ღია. ჩვენ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ გვჭირდება ტალანტების შეკრება თუ გვინდა რომ ამ ქვეყანაში ეს მდგომარეობა შევცვალოთ და ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა, ამას ჭირდება საკმაოდ სერიოზული გუნდის შეკრება და ამ გუნდის ფორმირებაში ვართ ახლა ჩვენ. კი ბატონო, გამოცდილება არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. იგივე, ანუ არ აქვს თქვენთვის მნიშვნელობა, როგორც მივხვდი, პარტიულ კუთვნილებას წარსულში თუ ის გამოცდილია. მაგალითისთვის ქართული ოცნების ყოფილი ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი, ხულორდავა, ასევე თამარი ევროინტეგრაციის არაჩვეულებრივი ადამიანები არიან. არაჩვეულებრივი ადამიანები არიან პროფესიონალობის თვალსაზრისით ორივე და მე კიდევ ვიმეორებ ესეთი აი საოცრება ის არის რომ ესეთი ადამიანები რომ დატოვებენ გუნდს რომელსაც მართლა სერიოზული სიმძიმე აქვს გუნდის ესე თქვათ მოქმედებაში ძალიან საწყენია და თუ გქონიათ კონსულტაციები მათთან თუ ისურვებდით მათ თქვენ გუნდში არ ვიცი თუ მიფიქრიათ ამაზე მე თამარ ჩუგოშვილთან მქონდა ორი შეხვედრა უბრალოდ კონსულტაციის სახით აი არ იყო არანაირი კონკრეტული შეთავაზება უბრალოდ მას იმხელა გამოცდილება აქვს ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან შეერთებულ შტატების მხარესთან ურთიერთობის რომ მაინტერესებდა უბრალოდ მისი აზრი და ესეთი შეხვედრა ქონდა არაფერი კონკრეტიკაზე ჩვენ ესე ვთქვათ ჯერ პოლიტიკურზე არ გვისაუბრებთ. ალეკო ელისაშვილი ესეც ცნობილი სახელი და გვარია პოლიტიკური ამბიციებით მან დაანონსა რომ პოლიტიკურ პარტიას ქმნის. ალეკო ელისაშვილი არის ჩემი აზრით ძალიან ნიჭიერი ადამიანი, გულანთებული ქართველი ძალიან კარგად ცოდნე ჩვენი ქალაქის და საერთოდ საქართველოს ისტორიის და ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ შიგნიდან გრძნობდი ამ ქართველობას და არა ფასადურად და ესე ვთქვათ აი განსხვავება რა არის იცით რომ ვიღაცას გონია რომ ისტორიული ძეგლის აღდგენა არის ევრორემონტი და ვიღაცას გონია და მე ამ კატეგორიას ვეკუთვნი რომ ხანახან ხელი არ უნდა ახლო საერთოდ და ისე შეინარჩუნო როგორც აი ავთენტურად ამიტომ შეიძლება ნიუანსია ვიღაცას, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია. აი ეს მე მომწონს ალიკოში, მისი დამოკიდებულება ჩვენი, ესე ვთქვათ, იმ ადამიანების წინაპრების მიმართ, ვინც მოიტანა ნამდვილი თბილისი, ვინც მოიტანა ის ქუჩები, ის, რა ვიცი, ის ამბები, შეიძლება პოლიტიკიდან გადავედეს არქიტექტურაში, მაგრამ მოკლედ ძალიან საინტერესო. თბილისის ძველუბანში გაზრდილი მამუკა ხაზარაძე საუბრობს ახლა? კი, იმიტომ რომ თბილისის ძველობაში გავიზარდე და გავიზარდე იმ რეალობაში, რაც ნამდვილი თბილისი ქვია და მინდა ესეთი თბილისი იყოს, ნამდვილად. ალეკო ელისაშვილის თუ ხედავთ საკუთარ პოლიტიკურ მიზნებთან. დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლობთ ალეკოსთანაც. კონსულტაცია, მომავალში ხო, სიტყვა კონსულტაცია არ ვიცი, რაღაც ამ სიტყვამაც მოჭამა რაღაც აზრი რომ თანამშრომლობა, დიალოგი თუ გაქვთ, ჩვენ ვისაუბრეთ, ჩვენი აზრები ემთხვევა იმ რეალობის შეფასებაში, რაც არის, კონკრეტული ნაბიჯებზე ჯერ არ გადავსულვართ, მაგრამ ჩვენთვის მასთან თანამშრომლობა არის ძალიან საინტერესო, ალბათ ალიკოსაც საინტერესოა ჩვენთან თანამშრომლობა. როდის ვიხილავთ, ბატონო მამუკა, საბოლოოდ თქვენს მაჟორიტარულ სიას გაქვთ რაიმე თარიღი, როცა ეს უნდა იყოს უკვე მაგიდაზე დადებული? ჩვენ არ ვჩქარობთ, ჩვენ უკვე
მოვიაზრებთ, ვინსაც შეიძლება იყოს ჩვენი ძლიერი კანდიდატი, ყველგან იქნება წარმოდგენილი საკმაოდ ახალი და ძლიერი ლიდერი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ახალი ხედვით და მის უკან იდგება აი ადამიანებს, როცა წარუდგენ ჩვენ კანდიდატებს, ისინი მიხვდებიან, რომ ამ ადამიანის უკან დგას სერიოზული კომპეტენცია, სერიოზული გამოცდილება. ჩვენ უბრალოდ სახეებს და ესე ვთქვათ, პინჯაკში გამოწყობილს და გალსტუკ გაკეთებულს, რომ ვითომ ახალი სახე იქნება, ჩვენ ესე ვთქვათ, შოუს არ დავდგავთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია შინაარსი. როდის და ალბათ უახლოეს ერთ თვეში ალბათ უკვე გვექნება მზად ეს ყველაფერი წარმოდგენა. და კითხვა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ თქვენს ამომრჩეველს აინტერესებს პოლიტიკური ქულების დაგროვების შემთხვევაში და პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში, ისე უნდა კითხოთ ეს ალტერნატივა ყოველ ჯერზე. აქეთ არის ოპოზიცია, ლეიბორისტების ოფისში შეკრებილი ოპოზიცია, ვინც საერთო მაჟორიტარული სიით სავარაუდო წარსდგება, ან ვერ წარსდგება, ხართ თქვენ, არის ქართული ოცნება, ივანიშვილის გუნდი. თუ თქვენ ასარჩევად დაგირჩათ საქმე, ვის მხარეს არის მამუკა ხაზარაძის ლელო. უმრავლესობის შესაქმნელად კოალიციური მთავრობის შესაქმნელად რა საუბრობთ? მე კიდე გავმეორდები, აქაც ჩვენ ასე ვთქვათ, არ შეგვიძლია ჩვენი პოზიცია. ჩვენ მოდივართ იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ იმ პოზიციაში, რომ დავაკომპლექტოთ მთავრობა. ამავე დროს ჩვენ ხედავთ გარდა ამ ორი ძალისა, ამ ორი პოლუსისა, ჩვენ ხედავთ პატარა პარტიებს და მით უმეტეს ის ბარიერი თუ იქნა შექმნილი დარწმუნებული ვართ, რომ ბევრი პატარა პარტია შემოვა და იმ ადამიანებთან გავაკეთებთ ამ კოალიციას, რომელიც პირველ რიგში იქნება პროდასავლური, ექნება სუფთა წარსული და ექნება ამომრჩევლისთვის ძალიან ჩვენ აუცილებლად ვკითხავთ ამომრჩევლს. სუფთა წარსულს რა შეძახით? მამუკა, თქვენ 9 წელზე საუბრობთ, 9 წელი ყველას ჰქონდა ამ ქვეყანაში. არა, იცით რა არის? პოლიტიკაშია ყოველ შემთხვევაში. არიან პოლიტიკოსები, პოლიტიკაში ყველაფერი ხდება, არიან პოლიტიკოსები, რომლებმაც იარეს და ესე ვთქვათ, მაგრამ არიან ოდიოზური პოლიტიკოსები, რომელთანაც უბრალოდ ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ და ახლა ხო არ ვიცით რა კომბინაცია იქნება, ესე ვთქვათ. კი ბატონო, ბოლო კითხვა მაქვს. კოალიციურ მთავრობას თუ ემხრობით წინასწარ ცნობილს, უბრალოდ ბოდიშვიხტი, თქვენი მთავრობის შემადგენლობას, არ ვიცი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, სახელებს და გვარებს თუ ემხრობით წინასწარ, რომ იცოდეს საზოგადოებამ, რომელ პოლიტიკურ ზალას რა არჩევანი აქვს გამარჯვების. თქვენ ალბათ ჩვენი პოზიცია, რომ არჩევნების წინ ჩვენ არა მარტო პროგრამას გამოვაქვეყნებთ, არამედ შეიძლება მთლიანად არა, მაგრამ ძირითადი შემადგენლობა ვის მოვიაზრებთ მთავრობაში, ის ადამიანები წარუდგინოთ მოსახლეობას, იმიტომ რომ დრო დასაკარგი არ არის. ეს იქნება ლელოსგან წარმოდგენილი კანდიდატები. ლელოსგან და უკვე იმ დროისთვის გვეცოდინება, მეტნაკლებად გვეცოდინება, ვინ შეიძლება გადალახოს, ესე ვთქვათ, ბარიერი და არ გამოურიცხო, რომ უკვე თავიდანვე, ესე ვთქვათ, ეს კოალიციური ამბავი უკვე წარუდგინოთ და აუცილებლად გავითვალისწინებთ ოპოზიციისთვის ნაწილს, ესე ვთქვათ, ადგილებს, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენი ამოცანა არის გაერთიანება და გაერთიანება ჯანსაღი არის, როცა ოპოზიცია ყავს რაღაცა, ესე ვთქვათ, სურათში, ესე ვთქვათ, მოაზრებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მამუკა ხაზარაძის პოზიცია.